ყველა ადამიანს აქვს უფლება იყოს პატივცემული და თანასწორი, მიუხედავად სქესის, ეთნიკური კუთვნილების, რელიგიის თუ სხვა მახასიათებლების. ტოლერანტობა არის ადამიანის უფლების დაცვა და პატივისცემის პრაქტიკაში ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ერთმანეთის მიმართ. თითოეული ადამიანი იმსახურებს დამპყრობისა და დისკრიმინაციის გარეშე ცხოვრებას, სადაც მისი ღირსება დაცულია. ყოველდღიურ ცხოვრებაში. პატივისცემა. თანატოლების განსხვავებული აზრების, შეხედულებების და იდეების მოსმენა და პატივცემა. თუნდაც არ ვეთანხმებოდეთ მათ. ტოლერანტობის სარგებელი: მშვიდობა და მეგობრობა სკოლაში და საზოგადოებაში. ახალი მეგობრები და საინტერესო გამოცდილება. უკეთესი მომავალი ყველასთვის. დავასრულოთ ტოლერანტობით. ვიყავით მეგობრები, ვიყავით ტოლერანტები. ერთად შევქმნათ სკოლა, სადაც ყველას აქვს ადგილი და პატივისცემა. ტოლერანტობა იწყება ჩვენგან.